დღესასწაული განსაკუთრებული დღეა. Რაც უფრო ახლოსაა ის, მით უფრო ხმამაღლა გვესმის მისი მელოდია. Мелодиის გარეშე ხომ დღესასწაული არ არსებობს. Თუმცა დღესასწაული ყველას განსხვავებულად ესმის. Სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ გაგვეგო, როგორ ესმოდა თითოეულ თქვენგანს ახალი წელი. Გამარჯობა. Pada con el buen maestro Sacks, saca tu compañero, mete a Schwabas, cazó otro medal y sacó un maigret. Gamot Schwabas, ara es tía Damián y Gamo Echmaura. Zogmen has robi melodía Shemok Tawaza. Zogma, arcisen has robi. Ბევრმა საკუთარი ვიდეოც ჩაწერა და საახალწლო განწყობას ხვებს გაუზიარა. Და აი დადგა გადამწყვეტი მომენტი. Სამი მაესტრო ნამუშევრების შესაფასებლად შეიკრიბა. Შეფასების პროცესი ფრიად დაძაბული გამოდგა. Хан Арцисе დაძაბული. Саболод маэстром сами გამარჯვებული შეარჩია, რომლებიც საახალწლოდ იტალიაში გაემგზავრებიან. Მაგრამ ამბავი ამით არ დამთავრებულა. Маэстрос ტრიომ გადაწყვიტა მონაწილეების ვიდეოების შეგონებით მცირე საახალწლო მელოდია შეექმნა. Ნოტების ძიების პროცესი მარტივი არ აღმოჩნდა. Მაგრამ შედეგი მოლოდინად ღირდა. Აუ რა კარგია. აი ეს მას. Патагонის სკრიალა ღვინო მაესტრო. Ай, ес, мес, мес.